მოგესალმებით, ეთერშია მოამბეთ 18 საათზე დღის მთავარ თემებს ჩვენს კორესპონდენტებთან ერთად მე რატი ხვისტანი გაგაცნობთ. ხვალიდან ავტომობილით 3 კაცზე მეტი ადამიანის გადაადგილება დასაშვები ხდება. კიდევ რა იცვლება შეზღუდვების შემსუბუქების მორიგ ეტაპზე. მიენიჭება თუ არა მთავრობას უფლება შეზღუდვების საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე დააწესოს პარლამენტში კენჭისყრა დღეს იგეგმება. ბოლნიში მკაცრი საკარანტინო რეჟიმის მოხსნის მიუხედავად შეზღუდვები მუნიციპალიტეტის 2 სოფელში ისევ რჩება. პარლამენტი დღის ბოლომდე საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონპროექტს მესამე მოსმენით უყრის კენჭს. ცვლილებებით მთავრობას უფლება მიენიჭება 15 ივლისამდე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე უფლებრივი შეზღუდვები დააწესოს. საკითხზე პოლიტიკური დებატები უკვე გაიმართა. თეონა მანაგაძე ჩაგვერთვება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. თეონა, გისმენთ. კანონპროექტი მესამე მოსმენით უკვე განხილულია, დარჩენილი არის მხოლოდ კენჭისყრის პროცედურა და დღის ბოლომდე დეპუტატები უკვე ცვლილებებს მესამე მოსმენით სავარაუდოდ დაამტკიცებენ. რაც შეეხება ოპოზიციის პოზიციას, ისინი ცვლილებების მხარდაჭერას არაპირებენ და ამბობენ, რომ კანონპროექტი არის არაკონსტიტუციური და სწორედ ამიტომ ისინი გეგმავენ მიმართონ სარჩელით საკონსტიტუციო სასამართლოს. ოპოზიციაში ამბობენ იმას, რომ პარლამენტი თუ კი ცვლილებებს დაამტკიცებს, ეს ნიშნავს იმას, რომ მთავრობას ექნება შეუზღუდავი უფლებამოსილება შესაბამისი ღონისძიებების გატარებისას. რაც შეეხება მმართველი გუნდის პოზიციას, მმართველ გუნდში ხაზს უსვამენ იმას, რომ ცვლილებები არ არის ანტიკონსტიტუციური და თუ კი ოპოზიციას სურს საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართოს მათ შეუძლიათ ეს გააკეთონ. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ოპოზიციის მხრიდან ადგილი აქვს პოლიტიკურ სპეკულაციებს, ვინაიდან როგორც ისინი განმარტავენ, მაშინ, როდესაც მიმდინარეობდა კანონპროექტის მომზადება, მათ კონსულტაციები გაიარეს ეპიდემიოლოგებთან იმისათვის, რომ მინიმუმამდე ყოფილიყო რისკები დასული კორონავირუსის საფრთხეებიდან გამომდინარე. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს მინიმალური შეზღუდვები იმისათვის, რომ მოსახლეობის ჯანმრთელობა იყოს დაცული და რისკები შემცირებული. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ცვლილებების მოქმედების ვადა იქნება 15 ივლისამდე, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ კი ქვეყანაში კვლავ იარსებებს საფრთხე კორონავირუსიდან გამომდინარე, მაშინ ხელისუფლებას მოუწევს ან საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადოს, ან პირიქით კანონპროექტის მოქმედების ვადა გააგრძელოს. კონსტიტუციის ფარგლებიდან პარლამენტი არ უნდა გავიდეს არც 15 ივლისამდე და არც 1 საათით. და ჩვენ თუ ამას დაუშვებთ, ეს ძალიან მძიმე შედეგებით დაგვიბრუნდება. ეს ერთი. მეორე, აქ სხვადასხვა ალტერნატივები იყო შემოთავაზებული. აი ამას თუ არ გავაკეთებთ, ეს მოხდება, ის მოხდება, პოლიტიკური სპეკულაციები. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, არსებობს პასუხი სამივე ამ ალტერნატივაზე და ნურავის ნუ გვაშინებთ. ჩვენ არ უნდა დავარღვიოთ კონსტიტუცია. ეს არის ალტერნატივა. ანტიკრიზისული გეგმა ჯერ დაანონსებული არ იყო, როდესაც მაჟორიტარ დეპუტატებს უკვე საკუთარი აპარატებისთვის დავალებული ჰქონდათ, რომ პარტაქტივის სიები შეედგინათ შემდგომ იმ შესაძლო დახმარებებს ვინ მიიღებდა. ხომ ძალიან კარგად გვახსოვს ეს. ძალიან კარგად გვახსოვს. დიახ, ბატონ ვოლსკი, ალბათ თქვენც გაიცით ასეთი დავალება და უფრო სამარცხვინო დავალებებიც კი გაქვთ გაცემული, როდესაც მაგალითად თქვენი ერთ-ერთი კოორდინატორი მიხეილ სააკაშვილი საპრეზიდენტო ბიბლიოთეკასთან მივიდა და მის დასაწავად და გააკეთა კიდეც ის. რა შეუკვეთეთ და რა მივიღეთ? შეუკვეთეთ რეპრესიული კანონი, მუდმივად მოქმედი, შეუზღუდავი დროში, რომელსაც შეეძლო პოლიტიკური ოპოზიციის დევნა არჩევნების დღემდეც კი. რა მივიღეთ დღეს? მხოლოდ ეპიდემიის დროს მთავრობისათვის ზოგიერთი შეზღუდვის უფლების მიცემა, რომელიც 15 რიცხვის ამოწურვისთანავე ჩამოერთმევა. ეს არის სახელმწიფო, ეს არის დემოკრატია, ეს არის საპარლამენტო პროცესი, როდესაც რაც შეუკვეთეთ და რაც ჩამოგვივიდა, იმით მეტნაკლებად ყველა კმაყოფილია. ბატონო რომან, როგორც ჩანს, თქვენ შეკვეთების რიტორიკას არ ცვლით. ბატონი მერაბიშვილი რას უკვეთავდა და რას იღებდით, ეგეც კარგად ვიცით.
შედეგი რომ კანონიერ ძალაშია განაჩენი შესული, როგორც პოლიტიკურად, ასევე სამართლებრივად, ესეც ვიცით. თუ ამ რიტორიკით გააგრძელებთ და როგორც ჩანს აგრძელებთ სვლას, კიდევ დიდხანს დარჩება ეს განაჩენი ძალაში. რა არის თქვენთვის სწორი გამოსავალი? პირველი, შეგვიძლია გავაგრძელოთ საგანგებო მდგომარეობა, კიდევ გვაქვს დრო დღეს. ამისათვის შეგვიძლია მიმართოთ მთავრობას და პრეზიდენტს, რომ იქნებ შემოიტანონ თავიდან. მეორე ვარიანტი არის, კიდევ ერთხელ გამიმერებ, ეპიდემიის თავისნებაზე მიშვება. მოდით გავაკეთოთ ასე, დღეს თუ არის 700 შემთხვევა და 214 უკვე აქტიური შემთხვევა, ავიყვანოს ეს მაჩვენებელი 2214-ზე, თუნდაც 20.000-ზე. თუ ეს არის გადაწყვეტა, სწორი გადაწყვეტა, მაშინ ამაზე შევაჩეროთ ჩვენი არჩევანი. რჩება მესამე, მეოთხე არ არსებობს. მესამე არის ამ კანონის მიღება 15 ივლისამდე მოქმედების პირობით. კანონპროექტთან დაკავშირებით გუშინ კონსულტაციები გაიმართა სახალხო დამცველთან და როგორც მართველი გუნდის ლიდერები განმარტავენ ნინო ლომჯარიას რეკომენდაციების საფუძველზე ცვლილებები შევიდა კანონპროექტში და დღეს შეიძლება ითქვას, რომ პარლამენტმა განიხილა სახეშეცვლილი ცვლილებები. დღეს სახალხო დამცველმა გავრცელა განცხადება და როგორც ის ამბობს, ის რომ კანონპროექტი იქნება დროებითი ხასიათის და საქართველოს ხელისუფლებას უფლებამოსილება იქნება მხოლოდ 15 ივლისამდე. ეს არის კარგი და რისკებს ამცირებს, თუმცა როგორც ლომჯარი ამბობს, კანონპროექტში რჩება რამდენიმე ხარვზი და სწორედ ამიტომ ის აპირებს, რომ პროცესს დააკვირდეს. მადლობთ თეონა, პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან თეონა მანაგაძე საუბრობდა. ხვალიდან ავტომობილებით 3 კაცზე მეტი ადამიანის გადაადგილება დასაშვები ხდება. შეზღუდვა ტაქსების გარდა ყველა საავტომობილო საშუალებაზე იხსნება. დღეს ღამის 12 საათიდან უქმდება კომენდანტის საათის რეჟიმიც. შესაბამისად დღეს საგანგებო მდგომარეობა მხოლოდ 3 საათით 9-დან 12 საათამდე იმოქმედებს. შეზღუდვები გრძელდება საჰაერო და სახმელეთო მიმოსვლასა და რესტორნების ადგილზე მომსახურებაზე. ამ ეტაპზე ისევ დაკეტილი რჩება სავაჭრო ცენტრები და სპორტულ-გამაჯანსაღებელი ცენტრები. საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ მთავარი მოქალაქეების ჯანმრთელობაა, შესაბამისად შეზღუდვების მოხსნა ეტაპობრივად მოხდება. გიორგი გახარია ოპოზიციის კრიტიკულ განცხადებებსაც გამოეხმაურა. პირველ ნაწილს ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნვას ჩვენ გავართვით თავი და ეს ამ საბჭოს დიდი დამსახურებაა. ეს საბჭო იყო ორგანო, რომელმაც გაუწია სრული სისტემური კოორდინირება ყველა მიმართულებით პანდემიის შეჩერების და პანდემიასთან ეფექტურად ბრძოლის საქმეს. ჩვენ ახლა ვიბრძვით მეორე მიმართულებით, ეკონომიკის სწრაფი, ეფექტური აღორძინების მიმართულებით. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან უკიდურესად არის დაკავშირებული. და ჩვენ აგერ გუშინ აღმოვაჩინეთ, რომ გაგვიხსნა ახალი ფრონტი, პოლიტიკური ფრონტი, რაღაც პოლიტიკური მასკარადის სახით, რომელმაც რისკის ქვეშ, ალბათ, რისკის ქვეშ დააყენა და შეიძლება დააყენოს ადამიანების ჯანმრთელობა და სიცოცხლე. ნორმალურ ქვეყანაში ყველაფერი იდგებოდა ერთად და უნდა ვაკეთებდეს ერთ საქმეს. სამწუხარო, მაგრამ ამასაც უნდა გავუწყოთ. ამიტომ თავარია, რომ ეს ფორმატი უნდა ეხლა აღდგეს აი ესე ცოცხლად და ეს უნდა იყოს ფორმატი იმ პლატფორმის, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას, რომ არ მივცეთ არავის საშუალება პოლიტიკური სპეკულაციებისთვის ისეთი საკითხების გამოყენების, როგორიც არის ჯანდაცვა, ჯანმრთელობა და სიცოცხლე ადამიანის. პირველი უნდა აუხსნათ რა ხდება რეგიონში, მეორე უნდა აუხსნათ რა იყო წარმატების მიზეზი და მესამე უნდა აუხსნათ, რომ ეს ინსტრუმენტები თუ არ დაგვრჩა ჩვენ ხელში, რთული იქნება. აბსოლუტურად გაუგებრად ვთვლით და მე პირადად სასაცილოც მგონია ის უსაგნო დებატები, რაც ჩვენ გუშინ პარლამენტში ვიხილეთ, ეჭვი მთავრობაზე, რომ თითქოს ის საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც პარლამენტში მიიღება, თურმე მთავრობის მიერ შეიძლება იყოს გამოყენებული რაღაცა ტიპის ხელისუფლების უზურპაციისთვის, ეს არის რა თქმა უნდა ღიმილის მომღვრელი და უპასუხისმგებლო განცხადება. ვინაიდან მთავრობას ჰქონდა რა მრავალი კვირის მანძილზე საგანგებო მდგომარეობის პირობებში ყველა ტიპის ბერკეტი. უფრო მეტი ბერკეტი, ვიდრე ამჟამად პარლამენტში განხილვაში მყოფ კანონპროექტში რაიმე ფორმით წერია. ყველა ტიპის ბერკეტი გქონდა რა ხელთ, თქვენ ვერ დაასახელებთ ვერცერთ ზომას, რომელიც მთავრობამ გამოიყენა არადანიშნულებისამებრ.
საკოორდინაციო საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ დაავადებათა კონტროლის ცენტრის სპეციალისტებმა ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაცია შეაჯამეს. ქვეყანაში ამ დროისთვის კორონავირუსის 723 შემთხვევაა დადასტურებული, მათგან 12 გარდაიცვალა, 495 პაციენტმა კი COVID-19 უკვე დაამარცხა. შესაბამისად, ამ დროისთვის საქართველოს მასშტაბით არსებულ სამედიცინო დაწესებულებებში 216 COVID ინფიცირებული პაციენტი რჩება. დღეს კორონავირუსის 2 ახალი შემთხვევა დადასტურდა, 10 მოქალაქე კი გამოჯამრთელდა. ამ დრომდე ამერიკამყრელიძის თქმით, რთული ეპიდვითარება ბოლნისის მუნიციპალიტეტის 2 სოფელში, გეტასა და მუშევანში რჩება. ეს სოფლები მხოლოდ მაშინ გაიხსნება, როდესაც 2 კვირიანი საინკუბაციო პერიოდის განმავლობაში ახალი პაციენტის ინფიცირება არ დადასტურდება. ბოლო პერიოდში ქვეყანაში ინფიცირების სტატისტიკის გაუმჯობესების მიუხედავად მთავარი რეკომენდაციები, სოციალური დისტანცირება და პირადი დაცვის საშუალებების გამოყენება ისევ ძალაში რჩება. აქთან მიმართებაში გარკვეული რისკები არსებობს, როგორც მძღოლთან მიმართებაში, ასევე მგზავრთან მიმართებაში, როდესაც ის საკმაოდ ხშირად იცვლის თავის მგზავრს და სწორედ ამ პრევენციიდან გამომდინარე ჩვენ დავტოვეთ ეს შეზღუდვა. საზოგადოებრივი ტრანსპორტის რეგულაციებზეც ჩვენ მუშაობთ, შემდეგ კვირაში ჩვენ გვექნება უკვე გარკვეული სტანდარტები, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მნიშვნელოვნად ვითვალისწინებთ იმას, რომ რთული იქნება სოციალური დისტანცირების დაცვა და სწორედ აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის ძალიან დეტალური მუშაობის ჩატარება იმისათვის, რომ შემდგომში არ შეიქმნას ის გარკვეული რისკები, რის შედეგადაც შეიძლება გახდეს მთავრობა ისევ იძულებული, რომ დააწესოს საგანგებო მდგომარეობა. ტრანსპორტშიც ალბათ მოგვიწევს ამასთან შეგუება, რომ ნიღბების ტარება იქნება სავალდებულო, მიდის მსჯელობა და არ არის ჯერ კიდევ ასე ვთქვათ ბოლომდე გარკვეული, როგორი უნდა იყოს დისტანცირების ასე ვთქვათ და დამოკიდებულება სოციალურ დისტანცირებასთან ტრანსპორტში, ეს ყველაფერი ჯერ კიდევ არის ასე ვთქვათ როგორც აქ ადგილზე კვლევის საგანი, ისე ვთქვათ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების საგანი, ნახოთ გამოჩნდება ეს უახლოეს მომავალში. ბოლნისში მკაცრი საკარანტინო რეჟიმის მოხსნის მიუხედავად შეზღუდვები მუნიციპალიტეტის 2 სოფელში დარჩება. სოფელ გეტასა და მუშევანში სულ 72 დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება. ბოლნისში დღეს შემთხვევითი შერჩევის პრინციპით კორონავირუსზე 150 ადამიანის გამოკვლევა დაიწყო. პარალელურად მუნიციპალიტეტში 52 პირის ნიმუშზე ლაბორატორიული კვლევის შედეგს ელოდებიან. მთელ მუნიციპალიტეტში ამ დროისთვის კორონავირუსის 160 შემთხვევა ფიქსირდება, მათგან 66 გამოჯამრთელდა, 3 კი გარდაიცვალა. შემთხვევით შერჩეულია 150 ადამიანი აქ და 150 ადამიანი თელავში და ამ ადამიანების ტესტირება მოხდება სწრაფი ტესტირების მეთოდით ადგილზევე, სადღაც დაახლოებით 9 საათში უკვე იციან პასუხი მათი და თუ რომელიმე სამსწრაფი ტესტის შედეგად ესე ვთქვათ საეჭო რომელიმე აღმოჩნდა, ამ შემთხვევაში უკვე მოლეკულური ტესტის ჩართვა ხდება კიდე ამ ადამიანზე, რომ მოლეკულური ტესტის საშუალებითაც გადამოწდეს ამ ადამიანის პასუხი. სადღაც ეს გაგრძელდება 5 დღის ინტერვალით, 5 დღის შემდეგ უკვე გეცოდინება სეროპრევალენტობის შედეგები ქვემო-ქალში და კახეთში. საოკუპაციო ხაზთან სოფელ მერეთთან უკანონო ბორდერიზაციის პროცესს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო კატეგორიულად გმობს. რუსეთის საოკუპაციო ძალების მორიგ პროვოკაციულ ქმედებებს უწყება ოფიციალური განცხადებით ეხმაურება. საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს პროვოკაციები და ჰიბრიდული ომი საქართველოს წინააღმდეგ დაიწყოს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების იმპლემენტაცია და გაიყვანოს საოკუპაციო ჯარების საქართველოს ტერიტორიიდან. საგარეო საქმეთა სამინისტრო მიმართოს საერთაშორისო თანამეგობრობას, სათანადო შეფასება მისცეს რუსეთის დესტრუქციულ ნაბიჯებს და ქმედითი ზომები მიიღოს. საოკუპაციო ხაზთან სოფელ მერეთში სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული რამდენიმე პირი ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გუშინ გადმოვიდა. ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენს შეკითხვებს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით რატი და თქვენს მაყურებელს მივესალმები.
თქვენ ახლა როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, იმყოფებით საოკუპაციო ხაზთან, ესაუბრეთ მოსახლეობას და მოდით დავიწყოთ საუბარი მერეთში განვითარებული მოვლენებით, როდესაც სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული რამდენიმე პირი გადმოვიდა საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე და გარკვეული სამუშაოები ჩაატარა. საუბარი იყო ბუჩქების გაკაფვაზე. გასაგებია, რომ რთულია საოკუპაციო რეჟიმის ქმედებების პროგნოზირება, მაგრამ თქვენი ინფორმაციით რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში, ესაა მორიგი ბორდერიზაციის მოსამზადებელი სამუშაოები თუ რას უნდა ველოდოთ თუ ახლოს მომავალში ოკუპანტებისგან? დიახ, ეს არის აი ამ უკანონო პროცესის ბორდერიზაციის ნაწილი. კონკრეტულად რა ტიპის სამუშაოს ასრულებენ, კაფავენ, ღობეებს ავლებენ, მართულ ხართებს, ასე ვთქვათ, მიწათხრილებს, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. პრობლემა არის ის, რომ აი ამ პერიოდშიც კი, როდესაც მთელი მსოფლიო, მათ შორის საქართველო და რუსეთიც ებრძვის პანდემიას, აი ეს პროცესი, რომელიც არამხოლოდ არალეგალური, არამედ აბსოლუტურად არაადამიანურია, თუ გავითვალისწინებთ მის ჰუმანიტარულ შედეგებს, არ ჩერდება. სამწუხაროდ ამჯერად სამიზნე არის სოფელი მერეთი და გარკვეული სამუშაოები მიდიოდა, თუმცა რა თქმა უნდა, მყისიერად ჩართული არის ქართული მხარე და ჩართვა გულისხმობს იმას, რომ მოთხოვნა და მცდელობა მიმართულია ამ პროცესების შეჩერებისა და შეკავებისკენ უპირობოდ. აქ არ შეიძლება რაიმე დისკუსია იყოს რაღაც მეტრებზე, კილომეტრებზე, იმიტომ რომ მე ბევრჯერ მithქვავს და ეხაც გავიმეორებ, რომ ნებისმიერი ასეთი უკანონო მოქმედება რუსეთ-საქართველოს საზღვრის მიღმა კავკასიონის ქედზე არის უკანონობა და ეს პოზიცია არაფერთ არ შეიძლება, მაგრამ რა თქმა უნდა აქვს კონკრეტული გავლენა მაცხოვრებლებზე. მაგალითად, ჩვენ ტახტისცირში გვახსოვს სულ რამდენიმე კვირის წინ ასეთი ბორდერიზაციის მორიგი ეპიზოდი, როდესაც რამოდენიმე ჩვენმა თანამოქალაქემ კიდევ მათ შეეზღუდათ დამატებით ცდომა საკუთარ საკარმი დამონაკვეთებზე. ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად ვცადეთ, რომ ეს კონკრეტული პრობლემა მოგვეგვარებინა, მაგრამ აქ 14,000 ოჯახია. ახლა მე ვიმყოფები მეჯვრისხევში, საზოგადოებრივ ცენტრში ამ წუთას შევაფარეთ თავი, რადგან ამინდის პირობები მკვეთრად გავარესდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ამან ხელი არ შეგვიშალა იმაში, რომ დღეს შიდა ქართლში 4-ვე მუნიციპალიტეტში, მათ შორის სოფელ მერეთში ასევე ყოფილიყო გუბერნიის და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ჩვენ მეჯვრისხევში, ოძისში, რამოდენიმე მრავალშვილიანი და სოციალურად დაუცველი ოჯახი ჩვენ თვითონ მოგვენახულებინა, თუმცა აბსოლუტურად ყველას დუშეთის რაიონსა და გულისხმობ ოღონდ გამყოფი ხაზების პირასოფლებს და შიდა ქართლის 4-ვე მუნიციპალიტეტის გამყოფი ხაზების პირასოფლებს, იმ ოჯახებს, რომელთაც აქვს სოციალურად დაუცველი სტატუსი და არიან მრავალშვილიანი, დღეს მივაწოდეთ ჰუმანიტარული დახმარება, ერთი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით, ეს კერძოდ გაეროს ბავშვთა ფონდის, მეორე ბიზნესის, duty free ასეთი კომპანიის დახმარებით და გუშინ მე საუბარი მქონდა ჩვენს პარტნიორებთან, ევროკავშირის მისიის ხელმძღვანელთან, USAID-ის მისიის, ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელთან და რა თქმა უნდა ჩვენ განვიხილავთ შემდგომ ნაბიჯებს, იმიტომ რომ ამას აქვს კამპანიური ხასიათი, არ არის ერთჯერადი, მაგრამ ჩემი და ჩვენი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლების ადგილობრივების აქ ყოფნა არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენ არა მხოლოდ დავეხმარებით ამ ხალხს მატერიალურად და ყველა იმ პრობლემის გადაჭრაში, რომელიც ექნება და ვიდრე არ დასრულდება ეს უკანონობა, არამედ მართლაც არის პოლიტიკური გზავნილიც, რომ ჩვენი პოზიციები არის აბსოლუტურად გაუტეხელი, ჩვენ არ ვაპირებთ ამ პროცესთან შეგუებას და აი ესე განვითარებით, დახმარებით ერთმანეთის გვერდში დგომით, ამ ოჯახების სიმტკიცის პირველ რიგში, რომელიც დღეს მოვინახულეთ და არაჩვეულებრივი ბავშვები ყავთ და ზდიან ამ ბავშვებს, აუცილებლად შევძლებთ არა მხოლოდ კოვიდთან გამკლავებას, არამედ აი უკანონო პროცესების ბორდერიზაციის და მავთულხართების დამარცხებას. გადავიდეთ სხვა თემებზეც. ოკუპირებული ტერიტორიებიდან ძალიან ცოტა ობიექტური ინფორმაცია გვაქვს. სამწუხაროდ, თქვენი ინფორმაციით როგორი არის ეპიდემიოლოგიური სიტუაცია აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონში და რა სახით არის ჩართული მთავრობა ჩვენი თანამოქალაქეების მკურნალობის თუ დახმარების საკითხებში, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ? დიახ, თქვენ სწორად აღნიშნეთ იმ მონაცემები, რომელიც ვრცელდება, იცვლება, თქვა ყოველდღიურად სიტყვაზე 26 ამ ეტაპისთვის აფხაზეთის, ხოლო დაახლოებით 40-მდე ცხინვალის მიმართულებით არის ის ინფორმაცია, რომელსაც თავად ავრცელებენ, ამიტომ ჩვენ არა გვაქვს მისი გადამოწმების ვერიფიკაციის შესაძლებლობა და ცხადია პასუხისმგებლობით ვერ გეტყვით, რომ ეს არის სურათი და იქ არ არის მეტი ინფიცირებული. მეტიც თუ ჩვენ გავაანალიზებთ არსებულ ვითარებას და რისკებს, მაგალითად იმას, რომ დიდი ხნის განმავლობაში ძალიან მასო
მასობრივი მიმოსვლა, უბრალოდ შემოდინება იყო სწორედ რუსეთის ფედერაციიდან და ყველა ეს შემთხვევა, რომელზეც თუნდაც ხდება რეპორტინგი, უკავშირდება რუსეთის ფედერაციაში მგზავრობას. ასევე ხშირია მაინც მასობრივი თავშეყრის სხვა ღონისძიებები, ძალიან ასე ვთქვათ, ცუდი შეიძლება ცუდი არ არის სწორი სიტყვა. არიცავენ შესაბამისად, ასე ვთქვათ, იმ ჰიგიენურ ნორმებს და რეკომენდაციებს, რომელსაც გასცემს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და ჩვენ რახან მკითხეთ, გასაკეთებს საქართველოს მთავრობა, დავიწყეთ იმით, რომ ინფორმაცია მიგვეწოდებინა ცოცხალ რეჟიმში, მათ შორის აფხაზურ და ოსურ ენებზე, რომ მოსახლეობას ქონოდა ინფორმაცია, როგორ დაეცვა თავი და მოეხდინა ამ ვირუსის გავრცელების პრევენცია. ინფორმაცია მოგახსენებათ, ახლა ასეთ უხილავ მტერთა ბრძოლაში არის პირველი იარაღი ნებისმიერი ადამიანისთვის და მოქალაქისთვის. ამიტომ ეს იყო პირველი ნაბიჯი, თუმცა გარდა ამისა, ჩვენ შევძელით, რომ გაგვეზიარებინა ექსპერტიზა, განსაკუთრებით აფხაზეთის მიმართულებით, სადაც ქართულ და აფხაზ ექიმებს შორის წლების განმავლობაში სხვადასხვა ნდობის მშენებლობის პროექტის პარკლებში ჩამოყალიბდა გარკვეული ურთიერთობები, ადგილზე შეგვეტანა გარკვეული დახმარება, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით და რაც მთავარია, ჩვენ კონტროლირება ტერიტორიაზე, ალბათ ეს არაერთხელ მოგისმენიათ და ეს არ არის მხოლოდ რიტორიკა, ჩვენ მზად ვართ და საქმითაც ამას ვამტკიცებთ, რომ ნებისმიერ დროს და ნებისმიერ საჭიროებისას, მათ შორის კოვიდით ინფიცირებულებს უკვე გაუწიოთ დახმარება დიაგნოსტიკის თუ მართვის ნაწილში და რუხის ავადმყოფოს სწრაფი მოწყობაც უზარმაზარი და ძალიან დიდი ინფრასტრუქტურის სწორედ ამ მიზნებსაც ემსახურება, რომ აფხაზეთიდან მოხდეს პაციენტების გადმოყვანა ასეთ საჭიროების შემთხვევაში. ცხინვალის რეჟიმი არის ძალიან დაკეტილი და ამასაც გეტყვით, რომ გაცილებით უფრო რთულია იქ მდგომარეობა, იმიტომ რომ არა მხოლოდ ჩვენ ზაობას, არამედ ჩვენ პარტნიორებსაც არ აქვთ წვდომა და მხოლოდ წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაცია იქ აქტიური, რომელთანაც ხადია ჩვენ თანამშრომლობთ. დიახ, ჩვენ უკვე ვიცით, რომ თქვენ ასრულებთ მუშაობას სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე და გააგრძელებთ უკვე მუშაობას ელჩად ავსტრიაში, ვენაში, ძალიან მნიშვნელოვან ქვეყანაში, სადაც ეუთო შტაბ-ბინა მდებარეობს, მაგრამ მაინც რა არის თქვენი თანამდებობის ცვლილების მიზეზი? არაფერი განსაკუთრებული აქ არ ხდება, მე 8 წელი არის და ჩემთვის არის უზარმაზარი პატივი და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ყოველდღიური შრომა მართლაც და თავდადება ჩემი გუნდის მუშაობ ამ აპარატში და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ 15 ივნისამდე მე ვრჩები სახელმწიფო მინისტრის პოზიციაზე და გარწმუნებთ რომ ყოველდღე ასეთივე შემართებით და ენერგიით ჩავერთვები საქმიანობაში ხა კამპანია გვაქვს დაგეგმილი გამყოფი ხაზების სრულ პერიმეტრზე და ამას გავაგრძელებთ თუმცა 15 ივნისიდან მიღებულია დიახ ეს გადაწყვეტილება რომ მე გავაგრძელო უკვე საქმიანობა ვენაში როგორც თქვენ აღნიშნეთ ეუთოში მუდმივ წარმომადგენლად ასევე ვენაში განლაგებულ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში და თვითონ ავსტრიის რესპუბლიკაში საქართველოს სრულუფლებიან ელჩად, რაც არის ძალიან საპატიო, ძალიან კომპლექსური, ძალიან საპასუხისმგებლო პოზიცია და მე დღეს ერთხელ ვთქვი და გავიმეორებ თქვენი ეთერის მეშვეობით, რომ ნამდვილად სადაც არ უნდა ვიყო და ეს ასია და ასე იქნება მომავალშიც, ვიქნები ჩემი ქვეყნის და ჩემი ხალხის მსახური და შევეცდები ჯვრის ხელების, ოძისელების ხვით ვისაუბრო იქ სადაც საჭიროა, განსაკუთრებით ეუთოში მოგეხსენებათ რა ფორმატია იქ სადაც რუსეთის ფედერაცია მონაწილეობს. თუ არის ცნობილი, ვინ შეგცვლით თანამდებობაზე, სახელმწიფო მინისტრის თანამდებობას გულისხმობ? ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრი უკვე საჭირო დროს და იმ პერიოდში, როცა ეს მოხდება, თვითონ გააკეთებს განმარტებებს და განცხადებას. დიდი მადლობა სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში ქალბატონი ქეთევან ციხელაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და პასუხს ემდა ჩვენ შეკითხვებს. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს ფინანსთა მინისტრმა და საფრანგეთის განვითარების სააგენტოს სამხრეთ კავკასიის რეგიონული ოფისის დირექტორმა 190 მილიონი ევროს ფინანსური მხარდაჭერის გამოყოფის შესახებ შეთანხმებას მოაწერეს ხელი. ხელშეკრულებები ნაწილია იმ ფინანსური მხარდაჭერისა, რომელიც საქართველოს მთავრობამ პარტნიორი საერთაშორისო დონორი ორგანიზაციებისგან ქვეყნის ეკონომიკის შემდგომი რეაბილიტაციისთვის მოიზიდა. საფრანგეთის განვითარების სააგენტოსთან ერთად ხელი მოვაწერეთ ორ სასესხო შეთანხმებას. პირველი 70 მილიონი ოდენობით წარმოადგენს სოციალური კეთილდღეობის პროგრამას, ხოლო მეორე ენერგეტიკის სექტორის რეფორმების
ესე ვთქვათ, ფარგლებში მოეწერა 120 მილიონ ევროს ოდენობით სასახო შეთანხმებას. ეს წარმოადგენს ბიუჯეტის მხარდამჭერ თანხებს და ჩაირიცხება პირდაპირ საქართველოს ბიუჯეტში. მინდა მივულოცო საქართველოს მთავრობას ამ ხელშეკრულებებზე ხელმოწერა. ეს არის გადაუდებელი პაკეტი, მაგრამ ასევე გვაქვს სურვილი, რომ მომავალში დახმარების სხვა პროგრამებიც იყოს შემუშავებული მეტი სოლიდარობისთვის, მეტი ეკონომიკური განვითარებისთვის, ასევე მაგალითად ჰოსპიტალების აღჭურვისათვის. საფრანგეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობები ამ ეტაპზე მაღალ საფეხურზეა და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დღეიდან აჭარის 6-ვე მუნიციპალიტეტში სასურსათო კალათების დარიგების მეორე ეტაპი დაიწყო. აჭარის მთავრობა პროდუქტებს სოციალურად გაჭირვებულ 20,000 ოჯახს გადასცემს. დახმარების მეორე ეტაპზე მოწყვლადი ჯგუფების კატეგორიები გაიზარდა. პირველ ეტაპზე დახმარება 7,000 ოჯახს გადაეცა. ჩვენ პირველ ეტაპზე მოვახდინეთ დაახლოებით 10,000-ზე მეტი ოჯახის დახმარება და მეორე ეტაპი უკვე ითვალისწინებს საგანგებო რეჟიმის ფარგლებში, რომ ჩვენ დაახლოებით 20,000-ზე მეტ ოჯახს მივცემთ შესაბამის სასურსათო კალათას, რომელიც არის ის ძირითადი სოციალური ზრუნვის ინსტრუმენტი, რომელიც ყველას ერთად მოგცემს საშუალებას ეს პერიოდი გავიაროთ ისე, რომ არც ერთ ოჯახს და განსაკუთრებით მათ პატარებს არ გაუჭირდეთ და ბუნებრივია ეს არ იქნება ის ბოლო ღონისძიება, რომელსაც მთავრობა ხელისუფლება განახორციელებს. ახალი საქართველოს ლიდერი პრემიერ-მინისტრის მიერ წარდგენილ სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისულ გეგმას გამოეხმაურა. გიორგი ვაშაძის განცხადებით, საწვავზე ლარის დაკლება ტყუილია და რეალურად დანაზოგი მხოლოდ 16 თეთრი გამოდის. ახალი საქართველოს ლიდერი ასევე აცხადებს, რომ იუსტიციის სახლში ფერმერებს ბევრი ბიუროკრატიული საფეხურის გავლა უწევთ, რის გამოც საკმაოდ დიდ თანხებს ხარჯავენ. გიორგი ვაშაძეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში უპასუხეს. ეს არის სამთავრობო პროგრამა, სადაც მითითებულია, რომ სოფელში მაცხოვრებელი ადამიანები საკუთარ მიწის დამუშავებისთვის ერთლარიან ფასდაკლებას მიიღებენ დიზელის საწვავზე. მეორე დოკუმენტი კი არის სოკარ პეტროლიუმ ჯორჯიას ოფიციალურ ვებგვერდზე დადებული დოკუმენტი, სადაც წერია, რომ ამ პროგრამაში მხოლოდ 16 თეთრი იქნება ფასდაკლება. განსხვავებით ასეთი პოლიტიკოსებისაგან, რომელსაც ვერ განუსხვავებიათ 2 ლარსა და 6 თეთრს და ლარსა და 7 თეთრს შორის 16 თეთრია თუ სხვაობა თუ ლარი, ფერმერები კარგად ანსხვავებენ. 2 დღის მანძილზე, რომ 2 მილიონ ლიტრზე მეტი გაიცა უკვე ტალონი, ბენეფიციარი 4,000-მდე იყო, ეს იყო 62,000 ჰექტარი მიწა, ეს არის რაც დღევანდელი დღის გარეშე მოხდა ჩათვლა. ეს არის ფერმერები, რომლებმაც ნათლად დაინახეს ეფექტი. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე 2017 წელს თანამდებობაზე 3 წლიანი გამოსაცდელი ვადით დანიშნულ მოსამართლეებთან გასაუბრება გრძელდება. პროცედურის შემდეგ მათ უვადოდ დასანიშნად კენჭისყრა გაიმართება. საბჭოს არამოსამართლე წევრები ერთ-ერთი კანდიდატის ნინო მამულაშვილის დანიშვნაში ნეპოტიზმის ნიშნებს ხედავენ. მათი თქმით, მამულაშვილი პარლამენტის წევრის დავით მათიკაშვილის მეუღლეა. ნაზი ჯანეზაშვილის განცხადებით, მამულაშვილი წლების განმავლობაში ცდილობდა მოსამართლე გამხდარიყო, თუმცა ეს მას შემდეგ მოახერხა, რაც მისი მეუღლე პარლამენტის წევრი გახდა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი გიორგი მიქაუტაძე ბრალდებას მოსახლეობის შეცდომაში შეყვანის მცდელობა დაფასებს. წვეთამთიანეთში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დასრულების ეტაპზეა. მშენებლობის პროცესი რამდენიმე კვირის წინ განახლდა. სოფელ ნავაზის შიდა გზების რეაბილიტაცია საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დაფინანსდა. სამუშაოების ღირებულება დაახლოებით 9 მილიონი ლარია. პროექტი ფარგლებში მთელი სოფლის მასშტაბით ხდება გზების რეაბილიტაცია. პროექტი დაფინანსებულია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფარგლებში. პროექტის ღირებულება შეადგენს 485,000 ლარს. პირველი ეტაპი გაკეთდა გასულ წელს და ეს გახლავთ უკვე მეორე ეტაპი და ამით პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ პროექტი დასრულდება, როდესაც დასრულდება გზების მოსმოლტება. მოამბის დასრულების შემდეგ ჩვენს ეთერში გადაცემა ბიზნეს პარტნიორი დაიწყება. გადაცემის წამყვანი ნიკა მუკბანიანი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა თემებზე ისაუბრებენ დღეს. ნიკა, მოგესალმებით.
რატი გამარჯობა ბიზნეს პარტნიორის ერთ-ერთი მთავარი თემა დღეს უძრავი ქონების სექტორია. შევეცდებით გავარკვიოთ რა პრობლემებია სექტორში და როგორ შეცვალა მომხმარებლებისა და ინვესტორების დამოკიდებულება პანდემიამ. ასევე შევეცდებით გავიგოთ რატომ ითხოვენ დეველოპერები იპოთეკურ სესხებზე სუბსიდირებას. წინ კიდევ ბევრი საინტერესო თემა გეოლდებათ, რამდენიმე წამში ეთერში ვართ, ასე რომ დაგველოდეთ. მადლობთ ნიკა, ბიზნეს პარტნიორის ანონსი ნიკა მუკბანიანმა გაგვაცნო, მოამბეკი პირდაპირ ეთერში 21 საათზე დაბრუნდება. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.